ამ ადგილას ბევრ მიტოვებულ სახლსა და რადიაციის მანიშნებელ დაფას ნახავთ. ეს ჩერნობილის აკრძალული ზონაა. დამთრგუნველი გარემოს მიუხედავად აქ ადამიანები მაინც ცხოვრობენ. ერთ-ერთი მათგანი 85 წლის ევგენი მარკევიჩია. 1986 წელს მომხდარი ბირთვული კატასტროფის დროს მას სხვებთან ერთად დაატოვებინეს ტერიტორია. თუმცა რამდენიმე თვის შემდეგ მან მშობლიურ სახლში დაბრუნება შეძლო. აქ დასაბრუნებლად ბევრი წინააღმდეგობის გადალახვა მომიწია. პირველად კატერს გამოვყევი, მეორედ პოლიციის ფორმა ჩავიცვი, ხოლო მესამედ ტყიდან შემოვიპარე. როდესაც რაღაც ძალიან გინდა, ვერაფერი შეგაჩერებს. როგორც ევგენი ამბობს, მან დაარწმუნა ადგილობრივი მეცნიერები, რომ სამსახურში აიყვანათ. ევგენი ტიპიური უკრაინული სოფლის მცხოვრებია. ზამთარში იგი შეშას აგროვებს, ხოლო ზაფხულობით ცოლთან ერთად ბოსნეულს ვდის. ტყეებში იგი თავისი ძველი ლადათი გადაადგილდება. თუმცა რადიაციის მაღალი დონის გამო მას სიფრთხილის გამოჩენა უწევს. აქ ყველგან რადიაციაა, ამიტომაც წესების დაცვა აუცილებელია. რა თქმა უნდა, შეუძლებელია სრულიად დაცული იყო. ჩვენ აქ კარტოფილსა და კიტეს ვზრდით. შემდეგ მათ შესამოწმებლად ლაბორატორიაში ვაგზავნებთ. ექსპერტების განცხადებით, აქაურობა საცხოვრებლად კიდევ ასობით და ათასობით წელი არივარგებს. მიუხედავად ამისა, ევგენი ამბობს, რომ ის თავის ცოლთან ერთად თავს კარგად გრძნობს.